쟤는 제모 니도 임에도 꼬시고 나게부 기리타 까헤츠 모치릴로 이사로 칼락스 나게부 이니타 치텔로 모비스 베란고 슈이드간 쉐크룰로 릴리타 사우츠민다우 варскулавиано зев дапенило дилита укудавебиса цқаро надено окрос милита шентанамц цолит гамазго шентанамц цола зилита зео амоди амоди ное фареби мтас лавази кали дамзрала მიუალერსე მას, მიუალერსე უთხარი, რომ სიყვარული კლავს, თორემ იცოდე ქალია, წავა, გაჰყვება სხვას.